Ciao. Aia, cari. Ან არაკომფორტული იყო. ამოვიდე. იო. О, а ты пиль да пирси. სქიზე გადაგიყვანე. სქიზე გადაგიყვანე. პროსა გეღადაოჩი. პროჩი ვარ და იმიტო. თოვლია ძალიან. დაიგე. დავედით. ო, სიფიდე. ძალიან მომწონს ხო ეგრევე? არა. არა, ანუ, აა, ხო, კაი, როგორც იმ.
ნელა ვივლი საბა ნელნელა ჩადი ჩადი ჩავალ ცოტა რა თორე მე მეყრება სულ აქ მარცხნივა მოვიდეთ. ჩვენ ამოვიდეთ ყველა აქ შუაში, აი მარცხენა მხარეს რა. ხოდი გამეჭა ხოდი მე გავწერე რაღაცები შეიძლება. აი ეს აი მოხოვის მომენტი მამანდრაში ხა იგე. არ გამძურეს მაგის მეშინია რა. Çaldı var.
და მოვიხსნათ რა. Saidan daveshi chichema Sauzvaldo qorqam. Shu shesam. Ya, es davat, vetazi shevidet.